ქალაქში საცხოვრებელი კორპუსების ეზოების მოწესრიგება მიმდინარეობს ზედამხედველობის სამსახურის მითითებით მოსახლეობის მიერ თვითნებურად შემოღობილი ტერიტორიებისგან ეზოების გაწმენდა ხდება სამუშაოების დასრულების შემდეგ თვითმართველობის ინიციატივით ეზოების კეთილმოწყობა დაიწყება იგეგმება საბავშვო მოედნების დასასვენებელი ადგილებისა და განათავების სისტემის მონტაჟიც რომელიც უსახური მოშენებები არის ანუ მართულებით შეკოწწებული რაღაცა ფარეხებივით და ფარეხი არ უბრალოდ ეს არის ღზღობებივით რომელიც ანუ წლების განმავლობაში არ გაკეთებული და უხარისხო არის და ანუ შეუხედავია და უსახური არის ანუ თხოვნა არის რომ ის მათი მოხსნა და დემონტაჟი მოხდეს გამაგიროთ ჩვენ იქ სადაც ესეთი რაღაცები მოხდა უკვე საპროექტოებში ცოტა ადრე სადაც მოხდა უკვე საპროექტოებში ჩავდოდა იქ ეზოების რეაბილიტაციებს ვიწყებთ ის ობიექტები რომელიც შედარებით სახიანია თქვა ბუნებრივი გაზონით არის გაკეთებული გარკვეული ხობის სახე და რაღაცა მათ ანუ ხელი არ მოეკიდოთ. აქ თავარი თემა ვიზუალის მომენტი იყოს და თქვა იქ სადაც თქვა ეს შემოღობილებიც რაც ქვეწარმავლები არიან იქ ეს კაერები მოიშალოს.